მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. გაუქმებულია ის დადგენილება, რომელიც ეხებოდა იმას, რაც ახლა კეთება, ანუ მონოპოლია ბოინზე დაიკლა. ისი დადგენილება იყო. სამთავრობო დადგენილება გამოვიდა ახალი კანონი, კანონი ვარიანტი, რამაც გააუქმა ეს, რასაც თქვენ, ვეღარ რამდენიმე თვეა გამოსულია, ეს გამოცხადა იყო ოფიციალურად. მაგრამ ვინ გამოაცხადა მაშინ? ესა დანაშაულებრივი ხმედება სოფლის მეურნეობის სამინისტრო გააკეთეს, ამას თუ ვინ გააკეთეს, დანაშაულებრივი ხმედება დაონთავრებია ბატონო ესმენ გისმენი ბოლომდე. ესა გამიზნული საბოტაჟი ნაციონალური მოძრობის მიერ გააკეთებული. ჰასემა აი ბატონო ეხლა ჰასემა აი ძალიან ხო რა შუაშია ნაციონალური სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბაჩუნდეს მინე ბატონო სოფლის მეურნეობის არ გინდა ესეთი რა მისმინე ყოველებს ამბობთ რა ბატონო მე დოკუმენტს აქ ხალხს უნდა თქვა ჩვენ ვიცხოვ ერთმანეთში და ქართობას ეროვნების სამინისტრო აპელი სოფლის მეურნეობის სამინისტრო ნაციონალურ მოძრაობას ეკუთვნის რატო აქვს ამატანა სფეროში ნაციონალურ მოძრაობას აი ამ პროცესი ნაციონალურ ჩვენ გვინდა თითოეულ ხალხს დავარ ბატონო ბატონო როგორ დევლოპმენტ არა სახელი არა ხალხის სახელი ის შეგიძლიათ არა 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 ამიტომ ვიტყვი ხო ძმე ზემოთ ამოს უბრალოდ ხო არ არის იქნებ წერილი შევადგინე საგერსაგერი ნიკიაზე უნდა არ ვიცი ახლა თქვენ ჯერათ ამისი არ ჯერათ მაგრამ ერთი ხმა მაქვს როგორ თქვენ გაქვს ამ საქმეში მივწეროთ კი ბატონო მე ჩემ ხელსა დაი ვიცემერი მოვალეობის შემსრულებელი დავწერო აი ხო ესეთი პრობლემა გაუქმო თქვენს მიერ მიღებული დადგენილება აი ერთადერთი რაც შეგვიძლია ეს არის თუ გინდა გაგეგზავნებით მე თვითონ ჩემი ხარჯით წავალ სამინისტროში ჩავალ და ბატონ კერვალიძე შეხვდები მაგრამ ეს მათი გადასაწყვეტი საქმეა რა ბატონო არა არ ვიხოლწებოთ იმდენი სიგარული მე მას თვითონ გაგიდებ ბატონო იმდენი სიგარული რომაც არასდროს არაფერს არ აღვიქო არ გამრიცხოთ პარტიიდან მოიძახოთ არ გამრიცხოთ პარტიიდან აი ხო დაგი ემასე იყოს ეგერ იყო და აქ ჩვენია ხუთი კაცია რა მე არ ვიმართოთ 2000 სადი პოგოიას ხონიშნა ვიმართოთ დია გარეთ ახლა შევხვდი მე პოტენციალს ხარ გოგია მე და გოგია ეს ფონი და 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 და